ჩვენი მეგობარი ბორია გოგვაძე, პრეზიდენტი ახლდათ მაჩი ხერულთა და საზრიანთა კლუბის და თხოვა დამიკავშებ დამი რეკავ შენი ჭირი მე წამნებ ჟიურიში მინდაო რომ თავმჯდომარე იყო ხუთი იქნებითო ისე წავიდა საქმე რომ აი აშკარად დაწინაურდა ეს ორი ქუთაისის გუნდი და ჩამორჩენ დანარჩენები და ახლა ამა ჩორის უნდა გადაწყდეს გამარჯვებული და აი რაღაც ერთი ორი ქულა სხვაობა თემატიკა არის ესეთი გამარჯობა ჩემო თბილის ქალაქო. გამოვიდა ერთით და დაიწყო. გამარჯობა ჩემო თბილის ქალაქო და ეჰო, ეფრინა იმხოხობს ქუთაისამდე და მე ნახავდი თბილისს ეთყო და გამარჯობასო. ხოდა მე რა მაგის პასუხიო ბიჭო ეხლა უდა. რა არის, ცუ ამერიკაში ვიყავი ჰოლივუდშიო. და რაღაც საოცარი ჟუაჩკა ჩამოვიტანეო საღეჭილეზე. ეს ჟუაჩკა უხდება ამ შემთხვევაში. რანაირო, რანაირო და აი როგორც კი დაღეჭაო, ხო? აი ირგვლივ სუყველა და ყველაფერი ლამაზდება. როგორ აი ყველა და ყველაფერი ლამაზდება. არ ამჯერებს, რა არ ამჯერებს. აი აგერებს ერთი შენოთ, ერთი მეო დაღეჭა თვითონ მიცა ამას. და ხო დაბლა ხოზე რა ესე უყურა. მე მიყურები რა. სადღაც გაიო აკონტროლებ. აი დაღეჭეული დაღეჭა ამანაც იმანაც დაღეჭა და გადაიხედა სპარტერში. ვახ ბიჭო, შერონ სტოუნიო ნახე სადაც მაგისტრები. აუ რა გოგოა უხე. ვახ კემი კოსნერი ნახე, კემი კოსნერი. აუ რობერტ დენირო ბიჭო, რობერტ დენირო. თან ესე ვიღაცებს და თან მე მიყურებინა. არ ვიცი რაღაც, მაგრამ რაღაც გულმა რეჩხი მიყურა. აუ ალენ დელონი ნახე რა ბიჭიო, ბიჭო რა ბიჭიო და შემომხედა, დამაშტერდა და აუ ალიკო თეთრაშვილი ნახე. ვინაო? ალიკო თეთრაშვილი. არ არსებობს მაგას რა უნდა. როგორ არ არსებობს ეთქო? ეთქობა ჟუაჩკას გემო გაუვიდებ. აი ამ ხელა ფუტიანი დაუწევი, აი. გაიმარჯოს მინდა. მაგარია.